როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თურქეთში არის და ანუ ვიცი, რომ სამუშაოდ არის და სხვა ინფორმაცია არ მაქვს მე ამრანთან დაკავშირებით. რაც ეს სემესტრი, ანუ ახალი სასწავლო წლიდან მე ამრანი აღარ მინახავს უკვე და არ მოსულა წერს. არასდროს არ აწუხებდა რაღაც იდეები და არ საუბრობდა თქვათ რელიგიურ თემებზე და არანაირად არ შემიმჩნევია თუ რაიმე მისწრაფება ჰქონდა სადმე ან წასვლასთან დაკავშირებით, ან რაღაცა ეს პროცესებში ჩართვასთან დაკავშირებით, რაც მიუღებელია ჩვენთვის და დღეს საგანგაშოა, ასე ვთქვათ. ის იმყოფება საზღვარგარეთ, თითქოს და თურქეთში სამუშაოდ, თუმცა თითქოს სირიაში უნდა იყოს გადასული და იმ მებრძოლებთან ერთად უნდა იყოს. მათ სიაში უნდა ირიცხებოდეს და რამდენად რეალურია ეს ყველაფერი, მე ვერ დავამტკიცებ და ვერ დავადასტურებ ბუნებრივია ამას. ესეთი ტენდენცია შეინიშნებოდა ჩვენს უნივერსიტეტში, რომ ვინც არიან ესეთი მშვიდი ბუნების ქისტები, აი მით უმეტეს თელავში მაცხოვრებლები, მაინც და მაინც მაგის ხეობაში მაცხოვრებლებს არ გულისხმობ. ხშირად აკითხავდნენ ხოლმე მათ თავიანთი ახლობლები თუ ნაცნობები და როგორც ჩანს ისინი ცდილობდნენ, რომ მაქსიმალურად თავიანთ გავლენის ქვეშ მოექციათ. არ გამოურიცხავ, რომ იყოს ასეთი მდგომარეობა და მათი გამოისობით მართლაც იყოს წასული სადმე.